მოსახლეობის აღმავლობთ რომ ვიყურებთ დასაწყისში მოკლე რემარკა წარმატებებზე რომელთაც საქართველოს განახლებული მთავრობის პირველი პირები ამაკობენ. ფული სათქმელია რამ წარმოშვა მითი ვანო მერაბიშვილის განსაკუთრებული მენეჯერული თვისებებისა და ასევე განსაკუთრებული გონიერების შესახებ. შესაძლოა ყველაფერი ბიძინა ივანიშვილის ბრალია. მიწარმოქმნის საკითხები ზოგადად ბურუსით მოცული თემაა. თუმცა ფაქტია, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის ყველა მეტნაკლება თვალსაჩინო წევრი განსაკუთრებით აღნიშნავდა გაპრემიერებული მერაბიშვილის განსაკუთრებულ როლს საქართველოს თანამედროვე სახელმწიფოს მშენებლობის გზაზე და მის სრულიად უნიკალურ უნარჩვევებს. ამავე კვირაში გაირკვა, რომ რევოლუციის შემდეგი პერიოდის განმავლობაში საქართველოს წარმატებას პრაქტიკულად ერთადერთ სფეროში, დანაშაულთან ბრძოლაში მიაღწია და ამ წარმატების მთავარი შემოქმედი ისევ და ისევ ივანე მერაბიშვილია. ბაჩო ახალაიასთან ერთად, რა თქმა უნდა. პირველი ქურდებსა და 1000 ჯურის მამაძაღლებს დაუნდობლად ებრძოდა ხმელეთზე, წყალსა და ჰაერში, მეორე პატიმრების აღზრდაზე და საზოგადოების სრულფასოვნად წევრებად გარდაქმნაზე ზრუნავდა. გაერთიანებული საქმიანობის შედეგები შთამბეჭდავია. ოფიციალური სტატისტიკით დღეისთვის საქართველოში 23600 პატიმარი და 40000 პროვინციონერია. სხვა სიტყვებით თუ ვიტყვით, ყოველ 100000 ადამიანიდან საქართველოში 524 ზის და ამაჩვენებლით ჩვენი ქვეყანა მსოფლიოში მეექვსეა. მერაბიშვილის პოლიციის მიერ 23000 დამნაშავის გაუნებულყოფა თავისთავად მნიშვნელოვანია, თუმცა დანაშაულის შემცირების კიდევ უფრო ეფექტური მეთოდები მოქმედებს სისტემაში, რომლის წარმატება უკვე ბაჩო ახალაიას დამსახურებაა. 2006 წლიდან დღემდე საპატრიმო ადგილებში 700-მდე პატიმარი გარდაიცვალა. შესაბამისად, პოტენციური დამნაშავეების რიცხვი ზუსტად ამდენივე თვით შემცირდა. თუკი ამას დავუმატებთ კიდევ დაახლოებით 200 ადამიანს, რომელიც პოლიციის თანამშრომლებმა მოკლეს, ეჭვს ვეღარ შევიტანთ. მერაბიშვილი მართლაც საუკეთესო მენეჯერია და მისი წვლილი დანაშაულის დამარცხებაში განუზომელია. პრემიერის განსაკუთრებულ ნიჭს ადასტურებს ვიდეოც, რომელიც დღეს პალიტრატივი გააავრცელა. ოღონდ ამ შემთხვევაში მენეჯერობა არაფერ შუაშია. საქმე უფრო რეჟისურას ეხება. კარგი იქნება, თუკი მთავრობის კანცელარიასთან ერთად ახლად გაპრემიერებულ მერაბიშვილს ეროვნულ კინოცენტრსაც დაუქვემდებარებენ. ეკონომიკური წინსვლის პარალელურად ჩვენ სულიერ აღზრდაზეც რომ იზრუნოს. კარგი მენეჯერების საქართველოში დეფიციტია. ესე რამდენიმე რაკურსით, რომ კარგი გამოსახულება მიიღო. ეს იყო რემარკა გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ საქართველოს პენიტენციალურ სისტემაში არსებულ ვითარებაზე. 5 ივლისს საპატიმროში კიდევ ერთი პატიმარი, 21 წლის მიხეილ ბაზაზიანი გარდაიცვალა. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია საჯარო აღსრულების დაწესებულებაში პატიმრებზე განსაკუთრებული ზეწოლის შესახებ. მატრიცაში უღლებათა დამცველი გელა ნიკოლაიშვილი.
სამშვიდობო საპატიმროა. თქვენ დღეს იყავით საპატიმროში. რა ვითარება აქ? საწინააღმდეგობრივი ინფორმაცია ვრცელდება იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება საპატიმროში დღეს. საპატიმრო გლდანის მერვე საპყრობილეში დაწესებულებაში, როგორც მოგეხსენებათ, გავრცელდა პარასკევს ინფორმაცია, რომ თითქოს რაღაც არეულობა იყო, რაღაც ბუნტის ნიშნები, შემდეგ სპეცრაზმელები შევიდნენ. დღეს მე რამდენიმე პატიმარში ვხვდი, მათ შორის ბუნებრივია სხვა ადვოკატებსაც, რომლებიც თავის მხრივ თავიანთ დაჩქვეს ყოფებში ხვდნენ. პრაქტიკულად არავის არ დაუდასტურებია ეს ინფორმაცია, როგორც ჩანს ეს ინფორმაცია იყო გაზვიადებული. სულაც გამოგონილი, თუმცა არ არის გამორიცხული რაღაც ლოკალურ შემთხვევებში ქონოდა ადგილი, ვინაიდან ეს სისტემატურად ხდება. ხო, არა, ეს რაღაც მიშესრულის ინფორმაცია ნამდვილად არ დადასტურდა. უბრალოდ ის ეჭვიც, რომ აი არ არის გამორიცხული, როდესაც ვამბობ, მე გულისხმობ იმას, რომ იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც პატიმრები არ ამოუყვანეს ადვოკატებს და უთხრეს, რომ აი რაღაც კომისია სამედიცინო მოსული და ძალიან დააგვიანდებათ 1 საათი, 2 საათი და ნუ ანუ არც უნდა დაელოდოთ. და ეს რაღაც ამის დადასტურება და გადაჭრით ქმარ შეიძლება რატომ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეჭვს იწვევს ეს, რომ იმავე კორპუსიდან სხვები ამოყავდათ, ის პატიმრები არ ამოყავდათ და შეიძლება ამიტომ კონკრეტულად ვთქვათ, რომ ეს ლოკალური შემთხვევები შესაძლოა იყო რაღაც დაზიანებები ქონდათ, თუმცა ეს სისტემატურად ხდება, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ каранტინში ვინც არიან, ახალი შესულები ვინც არიან. და მეორე მომენტი, მეორე მიზეზი, რისაც მე იქვეყავი, თქვენს მიერ ნახსენები გარდაცვლილი პატიმარი ბაზაზიანი, რომლის ოჯახის წევრები იყვნენ, თხოვეს დახმარება, რომ ამეღო სამედიცინო ცნობა, სამედიცინო ისტორია თუ რა იყო, თუმცა ჩვენ გვითხრეს, რომ ეს ადამიანი არ გარდაცვლილა სამედიცინო დაწესებულებაში და აქედან გამომდინარე ჩვენ არ აგვაქვს მისი სამედიცინო ისტორია, როდესაც თუმცა გავრცელდა ინფორმაცია, რომ მას ჩაუტარდა ექსპერტიზა, მასში საჩატარდა. დიახ, როგორ ჩანს, ეს ექსპერტიზა იქ ჩატარდა, იმიტომ რომ იქიდან გამოაცხადეს, მაგრამ ჩვენთან უკვე გვამი მოიტანესო, ეს პირდაპირ ოფიციალურად განაცხადა კანცელარიის უფროსმა და აი ამ ეს არის სწორედ საეჭო, რომ მისი ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ჯერ ერთი როდესაც გაგვატანეს გვამი, ის ისეთი ცივი იყო, რომ რამდენიმე საათის და თუნდაც ერთი დღის გარდაცვლილს არ გავდა და მერე მეორე რაც დრო გავიდა, რა წლები გადის, ეს იწვევს ეს, რომ შესაძლოა რამდენიმე დღის გარდაცვლილს იყო და ყინულში ყავდა, საყინულეში. არ ვიცი ახლა, ისევ ამბობ, 5 ივლისი არ არის ზუსტი თარიღი ეს? მე როდესაც ვკითხე კანცელარიის უფროს, გასაგებია, რომ 5 ივლისს გაატანეთ გვამი პატრონებს, მაგრამ როდის შემოიყვანეს და საიდან შემოიყვანეს? მან თქვა, რომ მოგმართეთ ოფიციალურად წერილით და 10 დღის ვადაში ამაზე გიპასუხებთ. აი ეს არის მათი ოფიციალური პასუხი. ბატონო გელა, ამ პატიმრის გარდაცვალებამ კიდევ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მეორე პატიმარიც არის გარდაცვლილი, სამწუხაროდ მის სახელი და გვარი არ ვიცი. იყო საუბარი, რომ ისეთ ქსანში გარდაიცვალა, რაც გარკვეული ეჭვები წარმოქმნა იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა მაინც მოხდა. დავიწყოთ იქიდან, რომ რამდენიმე კვირის წინ სახალხო დამცველს ქსნის მე-15 დაწესებულებიდან 700-მდე პატიმარმა მიმართა, სადაც ისინი თავიანთ გაუცხადებელ პირობებზე საუბრობდნენ და როდესაც სახალხო დამცველის წარმომადგენლები შევიდნენ, მათ დაადასტურეს, არავის არ უარყოია, რომ ეს გაუცხადებელ პირობები არის. გაუცხადებელ პირობებში ამ შემთხვევაში რა იყო? აი გაუცხადებელ პირობებია მაგალითად არა ადამიანური ღირსების შემლახველი მოპყრობა. ახლა ეს ჩვენ კი არა, საერთოდ საერთაშორისო სტანდარტი ამის კლასიფიკაციას ახდენს, წამება და არა ადამიანური ღირსების შემლახველი მოპყრობა. ეს არის ევროპული კონვენციის მესამე მუხლით გათვალისწინებული და აქედან გამომდინარე ეს მე ვერ ვიტყვი, რომ წამებას ყოველდღე აქვს ადგილი იქ პერიოდულად ამასაც აქვს, მაგრამ არა ადამიანური და ღირსების შემლახველი მოპყრობას არა მხოლოდ ქსანში, არამედ პრაქტიკულად ყველა დაწესებულებაში ყოველდღე აქვს ადგილი. და რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ შეიძლება აქ გვიკვირდეს მოსახლეობას, რომ როგორ გუშინ მოკვდა პატიმარი, დღეს მოკვდა, ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ოფიციალური მონაცემებითაც კი, რომელსაც მე არ ვენდობი პირადად, ოფიციალური მონაცემებით 2010 წელს გარდაიცვალა საქართველოს საპატიმროში 142 პატიმარი და ეს სახალხო დამცველმა სხვათა შორის გამიკვირდა, თვითონ თქვა, რომ 97 საცხადებდა დეპარტამენტი და ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ 142 იყო და შარშანდელი რიცხვი დადეს 140. ახლა წელიწადში რამდენი დღეა? 365, ხო? გაყავით 142-ზე, 140-ზე და მიიღეთ, რომ ყოველ 2-3 დღე ნახევარში თითო პატიმარი კვდება, მაგრამ ვიმეორებ, მე ამ ციფრებს არ ვენდობი იმ თუნდაც, იმიტომ რომ თვითონ პატიმრები ამბობენ, ვისაც აქვს საშუალება ვიზუალურად უყუროს იქ ერთი корпуსიდან მეორე корпуსამდე არის ამის საშუალება, მერვე საპყრობილე აქეთ არის და იმის გვერდზე არის სამკურნალო დაწესებულება. ორივე გლდანში 30 მეტრია ფაქტიურად მათ შორის მანძილი და ისინი ამბობენ, რომ დღეში რამდენიმე გვამი გამოაქვთ ხშირათო.
ანუ ყოველ დღე თითო გვამი ან დღეში რამდენიმე ან მორ დღეში ერთხელ ისე რომ ისინი გარდასული პატიმრების რაოდენობას გაცილებით მეტს ამბობენ მაგრამ ჩვენ რომ ჩავიღოთ ეს ოფიციალური მონაცემები ამითაც კი ორ დღეში ნახევარში ერთხელ თითო პატიმარი რამდენიმე პატიმარი თუ გარდაიცვალა ხა როგორ შეიძლება ამის დამაბა საბოლოო ჯამში ისინი ხო ოჯახში უნდა მიასვენონ ხო ხა იმას ხო ვერ ვიტყვით რომ არის რაღაც ფარული სასაფლაოები სადაც არა მაგას ვერ ვიტყვით იმიტომ რომ პატრონი ახლა მეტნაკლებად ყველას ყავს თუ ადრე თუ გვიან მაინც მოიკითხავენ, ამიტომ ზოგჯერ ხდება რომ ან გვიან გამოაჩენენ თუ თქვა ერთდროულად გარდაცვლილია, რომ არ გახმაურდეს ეს და ცუდი ეს არ მიიღოს რეზონანსი, ან მეორე მომენტი არის რომ პატრონებს აჩუმებენ, უბრალოდ პირდებიან, ან აშინაი ჩვენ მქონდა მაგალითი, როდესაც ხაშურის ციმიდან გამჭვირვალე პოლიციის შენობიდან, როდესაც გადმოაგდეს თუ გადმოვარდა ყოველ შემთხვევაში ძალიან საეჭოდ გარდაიცვალა პატიმარი, რა რეაქცია ჰქონდათ იქ შემდეგ ოჯახის წევრ ერთი თონი თხოვეს დახმარება და შემდეგ ორი ვარიანტი ან შეაშინეს ეს ოჯახის ამ ოჯახის წევრები ან ფული გადაუხადეს. Ну ამ ოჯახის წევრებთან დაკავშირებით ახლა მე პირადად მგონია რომ უფრო მეორე ვარიანტთან გვაქვს საქმე, მაგრამ ვისზე რა მოქმედებს უფრო რა, იქ ოჯახის სხვა წევრი ყავთ, შვილი ყავთ, დედა, мама რაღაც და აი ეს მუქარები მაგალითად ან მეორე მოსყიდვა ჭრის როგორც წესი. დაკავშირებული ვარო ადამიანები რომლებიც საპატიმროდან გამოდიან, მისე ვიწრო წრეში ხა მე წავიკითხე სტატისტიკა პრაქტიკულად ყველა ხოს მეგობარი ახლობელი ვინც იჯდა ესე ვთქვა ხო ესეთი ქვეყანა გვაქვს სამწუხაროდ ისინი ყვებიან პირად საუბარში რაღაც ინფორმაციას იძლევიან თქო ჩემთანაც მიუხედავად იმისა რომ თქო ტელევიზიაში მუშაობ და საჯაროდ ამაზე რა თქმა უნდა თავს იკავები მიუხედავად იმისა რომ ნუ მათ მოიხადეს უკვე თავიანთი საჯელი და პრინციპში არაფერი არ ემუქრებათ ხო რომ რაღაც დაწერონ განცხადება ან რაღაც ესეც ხო ამ სისტემის ერთ-ერთი დამუშავების შედეგია. მე რეიცით რასია საქმე, იმიც ისინი პრაქტიკას და გამოცდილებას ეღებენ რითი. ხო, მეც მყოლია და მყავს კიდეც პატიმრები, რომლებსაც დაუწერიათ ეს, რომ აი მეზიანი დაზიანებები მომაყენეს პოლიციაში, საპატიმროებში. მაგრამ შემდეგ გრძელდება გამოძიება უსასრულოდ. ამას ვადები აღარ აქვს ჩვენი კანონმდებლობით, შეიძლება წლობით გაგრძელდეს და როდესაც აქტუალობას დაკარგავს ესა თუ ის საკითხი, შემდეგ უკვე ჩამოწერონ ან დახურონ საქმე და დაუსაბუთებლობის გამო რომ არ დადასტურდა ეს და ან უბრალოდ თაროზე შემოდონ. ან არის მესამე ვარიანტი დაუწყონ ვაჭრობა რომ თქვათ მოდი ახლა დაანებეთ თავი ამ ჩივილებს და სტრასბურგებს და რაღაცა და რაღაც შეღავათებს მოგწევ. აი ეს როდესაც წინ უდევთ ამის მაგალითი ადამიანებს ისინი ფიქრობენ ახლა რატო გავიავიტკიოთ აუტკივარი თავი ხო? ჩვენ ახლა შეიძლება ახალ შარს გადავეყაროთ და რეალური შედეგი არაფერი არ იქნება, ვილაპარაკებთ და მე რა. აი ეს არის პრობლემა. როდესაც თავრობა შეიცვალა თუ ამას შეიძლება ვქვია, რაც ქვია გადახალისტა მოგესა დავარქოთ. ძირითადი აქცენტი გაკეთდა სწორედ იმ რეფორმებზე, რომლებიც გატარდა სამართალდამცველ უწყებაში და საჯელახსრულების უწყებაში. და პრეზიდენტო პრაქტიკულად თვითონ აღიარა, რომ ხალხამდე ჯერჯერობით რაღაც სიკეთეს, რომელიც ქვეყანაში თურმე არსებობს, არ მიუღწევია, მაგრამ სამაგერო ჩვენ დავამარცხეთ დამნაშავეობა და არავის არ ეშინია თქო მანქანის ქუჩაში დატოვება და რაღაც პრიმიტიულ რაღაცებზე მიგვითითო. რეალურად სურათი, რომელსაც თქვენ ხატავთ, კი, დამნაშავეული შემცირდა, მოდი შევთანხმდეთ ამაზე, რაც არ არის საკამათო, არ არის საკამათო, მაგრამ რის ხარჯზე შემცირდა? მე მოგახსენებთ ახლა ჩემი შთაბეჭდილება არის ის რომ ციხეების მართვა და საერთოდ ქვეყნის მართვა მე ასე ვიტყოდე. როდესაც ლაპარაკობენ იმაზე რომ ქურდული სამყარო მოვსპეთ, მე ყოველ ჩამას ვამბობ, რასაც უყურებ რომ ქურდული სამყარო კი არ მოისპო, ქურდული სამყარო ჩანაცვლდა. მან მიიღო ლეგიტიმაცია. რა თქმა უნდა, მოთამაშები მთავარის კანონერი ქურდები გვერდზე გაიწივნენ და მათი ადგილი დაიკავეს იმ პიროვნებებმა, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში არიან და მათ მეთოდებს იყენებენ რეალურად და რაც მთავარია თუ ქურდულ სამყაროში კიდე რაღაცა ზღვარი არსებობდა ჩარჩოები რო თქვათ ერთი ეგრეთ წოდებული კანონერი ქურდი თუ რაღაცა უსამართლო გადაწყვეტილებას მიიღო და პიროვნება შეძლო მეორესთან ეჩივლა და იმ მეორეს ნუ გავაიდეალებთ იმ სისტემასაც ისიც არისო გადასაზრდელი არა რა თქმა უნდა ეს იდეალური სულ არ არის მაგრამ გარკვეული თავისი აი ამ განუკითხაობას რაღაცა ზღვარი ქონდა დღეს ადამიანი იგივე მეთოდებით იჩაგრება ვთქვათ ადმინისტრაციის მხრიდან, ოღონდ არა ამ შემთხვევაში ქურდებს ხდება, მაგრამ ის ვერსად ვერ იჩივლებს, თუ იჩივლებს, იმისი უფროსი არის მისი დამნიშნავი და მისი დამცველი ამ ადმინისტრაციის. აი ამიტომ ჩვენ ჩაკეტილი წრე გვაქვს, ხო, პოლიცია აპატრიმებს ადამიანს, გადადის ის მე საჯელახსრულების სისტემაში, თუ იქ რაღაცა მოხდა და მან საჩივარი შეიტანა, ეს საჩივარი მიდის პოლიციაში. რა თქმა უნდა. და ესე ტრიალებს ეს ამ აი როდესაც ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენთან პოლიციაში აღარ ჩემენ სართულებიდან აღარ ყიან, ეს მართლაც ესეა და რატომ მოხდა ეს? აი ეს
როდესაც უხსნევი ამას საჯარასულების დეპარტამენტმა იყო თავის თავზე. ხო, იმიტომ რომ თუ ადრე 48 საათში ისინი ასწრებდნენ, სანამ საჯარასულების დეპარტამენტში გადაიყვანდნენ, რომელიც სხვა უწყება იყო და იქ ვერ შედიოდა პროკურორი იქნებოდა თუ პოლიციელი ადვოკატის თანდასწრების გარეშე, ხო? ამიტომ იმ 48 საათში უნდა მოესწროს სასურველი ჩვენების მიღება. ეხლა ფაქტიურად ეს ერთი და ჩვენ ერთი გუნდი ვართ, რომ ამბობენ, ხო, ეს მართლა ერთი გუნდია, მოსამართლე, პროკურორი, პოლიციელი, საჯარასულების სისტემა, თავისუფლად შედის. ამ პოლიციელი, ამ პროკურორი, ყოველგვარი ადვოკატის გარეშე და 48 საათში რატო იწვალონ და რატო იჩქარონ, როცა წინ აქვთ 2 თვე, 3 თვე და მეტი წლები, როცა უნდათ მაშინ დაამუშავებენ იქ და აქედან გამომდინარე იტვირთა ეს როლი დამუშავება პატიმრების იმ სისტემამ, რომელშიც უკვე ფაქტიურად პოლიცია ბატონობს. და ეს არადასწორად იმიტომ გამოიყო თავის დროზე ეს სისტემა პოლიციას, რომ იქ ესე არ მომხდარიყო კომუნისტების შემდეგ, სადაც 90-იანი წლების ბოლოს მოხდა ეს გამიჩნდა, მაგრამ დღეს რეალურ ფორმალურად რა თქმა უნდა არის გამიჩნდა, მაგრამ რეალურად ეს გამიჩნდა არ არსებობს. ანუ მითია მართლაც წარმატებაზე საუბარი ამ სისტემაში, რომ ეს ჩემი შეფასება არის. არა, წარმატება ჩვენ რა შეიძლება და ახალი ციხები რა თქმა უნდა კარგია და დანგრეულს და ამორტიზებულს ჯობია. უსუფთავობას და ანტისანიტარიას ჯობია წესრიგი და სისუფთავე, რა თქმა უნდა. იქ რომ ქურდების გარჩევა და ერთმანეთის შორის ჩხუბი და დანები და მობილური ტელეფონები და ნარკოტიკები არ შედის, ეს რა თქმა უნდა კარგია. მაგრამ რაზია დამყარებული ეს ვიმეორებ, რომ ეს ყველაფერი დამყარებულია განუკითხაობაზე და არა კანონზე. მაგალითად, ყველაფრის უფლება აქვს ადმინისტრაციას, არაფრის უფლება პატიმარს. არა და კანონში გაწერილია, ეს ადამიანი რო არის დასჯილი, ის დასჯილია და მას თავისი უფლებები აქვს, ხო? მაგრამ ის რო ყოველდღე აფურთხო, აგინო, შეიძლება არაწამარა, ღირსების შემლახველად მოეკრა, პანჩური ურტყა, თავში ხელი წამოარტყა და არაფრის გამო აი თუნდაც საშუალო ხმაზე ლაპარაკის გამო დასაჯო, ეს ფოტოზე დღეს გამოაქვეყნა სახალხო დამცველმა და ადასტურებს და ეს ის რო წლობით არათვეობით, არამედ წლობით ამყოფო ჩაკეტილ სისტემაში მერვე საპყრობილეში და არ გადაიყვანო ეგრეთ წოდებულ ზონებში, პრესა არ მიაწოდო ინფორმაცია, ტელეფონზე დარეკვები აუკრძალო, ეს ყველაფერი მათ კანონით ეკუთვნის და როდესაც ვლაპარაკო რომ ნულოვანი ტოლერანტობაო კანონდარღვევების მიმართო, ისინი ვინც ამას კრძალავენ, ხო? ისინი კანონდამრღვევები არიან, მაშინ ნორმაგი სტანდარტი არ უნდა იყოს. კი ბატონო, ამან დააშავა დასაჯე, ჯერ უდანაშაულოდ ბევრის ისე ხელოვნურად რო აქ დამძიმებული დანაშაული, მაგრამ თქვათ მართლაც დამნაშავეა თავისი ის რაც ეკუთვნის კანონით ეს უნდა კონდეს, მაგრამ მეორე მხრივ რა უფლებაც აქვს, რაც მე ჩამოთვალე პრესა, კომუნიკაცია და ამ შემდეგ, თუ ამას შენ უკრძალავ, ესე იგი შენ არ ღოვ კანონს და მაშინ შენს მიმართაც ნულოვანი ტოლერანტობა უნდა იყოს. აღარ ვაფერს ვამბობ იმ წამებაზე და არა ადამიანურ მოპყრობაზე. ძალიან დიდი მადლობა უფლებათა დამცველი გიორგი კლეიშვილი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში სრულიად განსხვავებულ, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვან თემაზე, ეკოლოგიაზე. მატრიცაში ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას ხელმძღვანელი მარანა კოჩლაძე. რეკლამის შემდეგ. საქართველოს თავრობის ენერგეტიკულ გეგმებზე მატრიცაში არც ისე დიდი ხნის წინ ვისაუბრეთ. თუმცა კრასნოდარის ტრაგედია კიდევ ერთი ნიშანია ეკოლოგიურ სისტემებში ხელოვნური ჩარევა განსაკუთრებულ სიფრთხილეს მოითხოვს. ადამიანური მსხვერპლი რომ გამორიცხოს საქართველოს თავრობის დასახმების გეგმით გათვალისწინებული კაშხალების შენებლობა სულ მცირე უნიკალური ტყეების განადგურებას და ათობით სოფლის ადგილიდან აყრას გამოიწვევს. მატრიცაში ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას ხელმძღვანელი მანანა კოჩლაძე. სამშვიდობის თემა, ანა კრასნოდარი თმინა დაიწყო, ეს არის რაღაც ტექნოკრატიული კატასტროფა, როგორც ჩანს პირველი შეხედვით მაინც. ასე ალბათ მაინც მასე არის რაღაც ან შეცდომა იყო, ან მართლა როგორც ამბობენ, თქვა იქ რაღაც პუტინის აგარაკის გადარჩენის ცნობა, თუნდაც პუტინი აგარაკის არა, მაგრამ ურაზის კზე ძალიანად ტალღის დარტყმის აცილების ის იყო. ყოველ შემთხვევაში ეს არის სწორედ აი ეს ტიპის კატასტროფა, რომლის აცილება შეიძლება შესაძლებელი არ ყოფილიყო თუ ის ბუნებრივია, მაგრამ თანამედროვე პირობებში საზოგადოება და მოქალაქეები მზად უნდა იყვნენ მსგავსი სხვერპლის შესამცირებლად მაინც. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ მოქალაქეთა დიდი რაოდენობა იქ დაიღუპა, ვისაც ეძინა ადამიანებს, ეს ყველაფერი ღამე მოხდა, ვინც გაიღვიძა, მათ მოახერხეს, რომ თქვა, არსულიყვნენ სხვენებზე და გარდაუწევდა და ბევრი ადამიანი ძილში დაიღუპა და ეს არის მიუღებელი თან 21 საუკუნეში, როდესაც განვითარებულ თუ აი
ყოველ შემთხვევაში არა მესამე მსოფლიოს ქვეყნებში ადამიანები ასე იღუპებიან. პრაქტიკულად ითვლება, რომ თქვა რუსები საკმაოდ ყოჩაღები არიან კაშხალების და ესეთი ტიპის ნაგებობების მშენებლობაში. ეს არ არის ხა ჩამორჩენილი ქვეყანა ინჟინერული თვალსაზრისით. Ну, რუსეთ ხა არანაირი თვალსაზრისით არ ითვლება ჩამორჩენილ ქვეყანად, დიდი ოცეულში შედის, როგორც ჩვენ ვიცით და დიდი რუიანის წევრია. შესაბამისად და რაღაცა ну, ჰიდროტექნიკური ნაგებობები თუ ინჟინერული მიმართულება ქვეყანაში რასაკვირველია საკმაოდ კარგად იყო განვითარებული, თუმცა ეს ყოველთვის იყო პრობლემა ენერგეტიკა, რუსული ენერგია, საბჭოთა ენერგეტიკის და შემდგომში ამას მოყვა რუსული ენერგეტიკა, როდესაც უსაფრთხოების ზომები არ არის ისე დონეზე დაცული, ამას არ აქვს შესაბამისი და გავახსენოთ თუნდაც შარშანდელი ტრაგედია საენერგოშუშინსკზე, როდესაც მთელი კაშხალი ჩამოინგრა და რამდენი ადამიანი დაიღუპა. ანუ ეს არის ის პრობლემა, რომელიც თავის დროზე იყო საბჭოთა ენერგეტიკის პრობლემა და სამწუხარო ჩვენ ღმერთს მაგვაცილა მსგავსი კატასტროფები და იმედი მაქვს, რომ მე არც მეტიც არ იქნება. საქართველოს ეს იმედი მაქვს, რომ კატასტროფებამდე არ მივალთ, თუმცა მოდი დავბრუნდეთ ახლა საქართველოს. გავრცელდა თავიდან ინფორმაცია, რომ თავრობა აპირებს უტეხთა აშენოს ის თავისი კაშხალების მთელი კასკადი. შემდეგ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ინვესტორები არ გამოჩნდნენ და რაღაც პერიოდით გადაიდო. ეხლა დასახმების სამინისტროს შექმნასთან დაკავშირებით ისე ვითქვა, რომ ჩვენ ავაშენებთ კაშხალებს, რომლებზეც დასახმება ამდენი დამდე. ანუ ეს გეგმა ძალაშია. ეს გეგმა ძალაშია, არსებობს გეგმა, რომ დააშენდეს 15 ჰიდროელექტროსადგური, აი ამ წელს დაიწყოს მშენებლობა და სადღაც 80 ჰიდროელექტროსადგური 85 არის ფლიანობაში გათვლილი. ეხლა აქ არის რამდენიმე პრობლემა. პირველი პრობლემა მა ეს არის რომ რად გვინდა ამდენი ჰიდროელექტროსადგური 85 ეხლა არის ნუ ის ჩვენ ეხლა გვაქვს სადღაც 30 ჰიდროელექტროსადგური რომელიც საქართველოს მოთხოვნილებას სრულად აკმაყოფილებს და ჩვენ ახსევე შეგვიძლია ეს თურქეთში გავიტანოთ ის ახალი რასაც ვაკეთებთ კი მარტო თურქეთში კი არა რუსეთში რუსეთში კი შესაძლებელი ახალი კაშხლების შესაძლებელი არსებობდეს ახალი სიმძლავრეების მოთხოვნილება, თუმცა ეკონომიკის განვითარება მას ტემპს შევხედოთ, ამის საფუძველს არ გვაძლევს ვარაუდის. აქ არის ორი პრობლემა. პირველი ის, რომ არსებობს ენერგეტიკის განვითარების გეგმა, ანუ გეგმა, რომელიც იქნება ზუსტად გათვლილი, რამდენი გვჭირდება, რისთვის გვჭირდება, რომ ერ ეკონომიკურ მოდელზე დაფუძნებით გვინდა ეს და რისთვის გვინდა, იმიტომ რომ ამჟამად ეს ყველაფერი ექსპორტზე არის მიმართული და ნუ მეგონა ესეც იყო გაცხადებული რამდენთან მომახსოვს პრეზიდენტმა პირდაპირ ჩვენ ექსპორტის ფიშვა ექსპორტზე არის მიმართული მაგრამ სახელმწიფო ბიუჯეტში ნახავთ იმ კონტრაქტებს რა კონტრაქტებიც არის დადებული პრინციპში არაფერი არ შემოდის და ეს თავის თავადი პრობლემა ეს ცალკე პრობლემა და მეორე სტრატეგიული გარემოზე ზემოქმედების შეფასება ანუ მსოფლიოში ამჟამად როდესაც ენერგეტიკის განვითარებაზე ლაპარაკობენ ხდება ეს სტრატეგიული გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის მომზადება რომელიც გვეუბნება რას ენერგეტიკის განვითარების რომელი სცენარი არის ყველაზე უსაფრთხო გარემოზე დაცვითი თვალსაზრისით და რომელია ყველაზე ნაკლებ ხარჯიანი. აი რა შეეხება კაშხლებს და განსაკუთრებით დიდ კაშხლებს, ეს ყველაზე დიდ ხარჯიანია, იმიტომ რომ მას სჭირდება სულ შენახვა და სული მოვლა. და შენებლობის გარდა და იგივე თქვათ ინგურჰესი, თქვათ რომელიც 99 წელს შევიდა საბოლოო ექსპლუატაციაში, 99 წელს ის იყო ექსპერტების თქმით დაშლის პირას და 99 წლიდან დღეის ჩათვლით მიმდინარეობს ინგურჰესის რეაბილიტაცია. პრობლემები გვაქვს ინვალჰესზე, რომელიც მას ასევე სჭირდება რეაბილიტაცია. ნუ ისევ საუბრობ პრობლემებზე, იმედია იმ სახის პრობლემებზე არ არის ლაპარაკი, რომ კაშხალი შეიძლება წყალმა გაარღვიოს და კაშხალი არა, მაგრამ თქვა ჩვენ ამდენდაც ვიცით ენერგეტიკოსების საუბრისგან, თქვა ჯინვალჰესთან მიმართებაში პრობლემატურია ტუნელი, რომელიც შეიძლება ასევე წყალმა გაარღვიოს და რაღაცა ტიპის დაზიანება პირდაპირ თბილისს მოადგება. ანუ არსებობს ბევრი ასეთი ტიპის პრობლემა საქართველოს ენერგეტიკაში, რომელზეც ენერგეტიკოსები ღიად ლაპარაკობენ და იძახიან, რომ სანამ ახალ ჰესებს ავაშენებთ, აუცილებელია ძველებს შევხედოთ და მათი რეაბილიტაცია გავაკეთოთ, რომ ეს რასაც ენერგეტიკა არის კიდევ გარემოს დაცვითი შეხედულება, რომ აუცილებელია სცენარები შევისწავლოთ. ენერგეტიკა ძალიან განვითარდა ბოლო 10 წელეულში, ასე შემიძლია ვთქვა. იგივე ვთქვათ გერმანიაში თუ მზის სადგურები არსებობს და
გერმანიაში ის მომგებიანი რატო არ შეიძლება ის საქართველოში საქართველოში მომდევნად არის ლაპარაკი ამ ეგრეთ წოდებულ განახლებად ენერგიებზე მაგრამ რატო არც ერთი ხო განახლებად ენერგიებიდან რატომღაც ქარის ენერგიაზე კი რატომღაც განიხილავენ მარტო დიდ ჰიდროელექტროსადგურებს ხოლო ის მცირე ჰიდროელექტროსადგურების ის მოდელი რომელიც საქართველოში სამწუხაროდ თურქეთიდან შემოვიდა ასევე არ მდგრადი არის იმიტომ რომ პრინციპში ახდენენ მდინარეების აი თერგზე რაც ხდება იღება მდინარის დიდი ნაწილი და ის ექცევა გვირაბში და ერთის მხრივ ეს ქმნის იმას რომ ლანდშაფტში და მეორის მხრივ ძალიან დიდ ბევრ შემთხვევაში მაგალითად ბახუჰესების შემთხვევაში აქ გვექნება პრობლემა ადამიანების ხელმისაწვდომობასთან წყალთან ანუ თუ დღეს ჩვენ ლაპარაკობთ იმას რომ იმ შიდა ქალთში მოსახლეობას წყალი არ აქვს იმიტომ რომ ცხინვალში ბაყბაყდევიზის რომელიც ამ წყალს კედავს დაახლოებით ისეთივე სიტუაცია გვექნება გურიაში თერგზე ბოლომდე ვერ გავიგე პრაქტიკულად როგორც მივხვდი პრაქტიკულად თელი თერგი ამ ყაზმებში რომ ჩავალ თერგს ვეღარ დავინახავ დიდი ვეღარ დავინახავ უკვე დღეს ეხლა აი გუშინდელი სურათები რომ ნახოთ ეს არის უკვე კალაპოტზე მიდის სამუშაოები იქ იდება დიდი მილები და ამ მილებში გაევლის თერგი 10% რჩება მარტო წყლის ასე იგი თავის დინებაზე რაც პრინციპში ჩათვალეთ რომ არაფერი არ არის საერთოდ როდესაც ვლაპარაკობთ ამ ეკოლოგიურ გეგმარებაზე მე ესე შტაბის წილება მქონდა ჩვენი ხელისუფლება განსაკუთრებით არ არის ამ საკითხით დაკავებული თოთ იგივე ლაზიკაც რაღაც ისეთი სპონტანურ გადაწყვეტილებად ჩანს იცით რა მე არ ვიცი რამდენად სპონტანურია მაგრამ ეს ძალიან საგანგაშოა იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ რომ ინვესტორები გაიქცნენ ნამანხვანიდან ამის შემდეგ ისტორია ვითარდება შემდეგნაირად ენერგეტიკის მინისტრი საქ ნავთობის და გაზის კორპორაციას თხოვს რომ შექმნას 100%-იანი წილის საწარმო ნამახვანი კორპორაცია ქმნის ამ ნამახვანს, შემდეგ საქნაფტო გაზის აქციები გადის ლონდონის ბირჟაზე და უცებ გვეუბნებიან რომ აი ამ გაყიდული პაკეტით უნდა აშენდეს ორი ჰიდროელექტროსადგური ნამახვანჰესების სამი კასკადიდან, ანუ ორსა აშენებს სახელმწიფო და მესამესთვის იპოვიან ინვესტორს. თუ ეს ასეთი კომერციულად მომგებიანი პროექტებია, რატო ვერ პოულობენ ინვესტორებს და სად მიირბიან ეს ინვესტორები? ხო, ესეც ხო საკითხავია? და მეორეც რა გამოცდილება აქვს ახლა საქ ნავთო გაზს რომ მან აწარმოოს ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა. ეს ხო მილსადენიც აღარ არის უკვე. გადის მათი კომპეტენციის სფეროდან სრულად და. კი, რადგანაც მოხდა საქნათო გაზი უბრალოდ რაღაც კორპორაცია არის, რაღაც ის არის. ბიუროკრატიული აპარატი უფრო არის ვიდრე საინჟინრო კომპანია. ხო, მე არ ვიცი ხა რა ის მათ ფლობელობაში დღესაც არის, თქვათ, ბაქო თბილისი ჯეიხანის სუპერვიზირებას აკეთებენ ისინი რამდენად კარგად ასრულებს British Petroleum იმ სამუშაოებს, რომელიც უნდა შეასრულოს და ბაქოსუბს, ანუ და გასადენები. ანუ მათ აქვთ თავისი მკვეთრად განსაზღვრული ჩარჩო, სადაც შეიძლება ექსპერტები წყავთ, აკეთებენ კიდეც საქმეს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გაგგვიგია რომ მათ რომელიმე ჰიდროელექტროსადგურისადმე აიშენებს. თუ გასადენებს და გასადენებს თუ განვიხილავთ, დღეს კითხულობდი რომ სამეგრელოს ტერიტორიაზე გასადენის მშენებლობაზე რომ თქვა შედუღების ადგილების შესამოწმებლად ისე ცეზიუმ 117-ის გამოყენება დაიწყეს და რაღაც რეალური პრობლემა შეიქმნა. თუ აი არ მომისმენია, მაგრამ ძალიან საინტერესოა რა ახალი ტექნოლოგია მოიპოვეს. არა, პირიქით, როგორც მეუბნები, ეს ტექნოლოგია ძველია, მე როგორც ხდები ეს ცეზიუმ 117 ამ შემთხვევაში გამოიყენება როგორც იმ რაღაც დანადგარის ელემენტი უბრალოდ. ხო, შეიძლება ყოველ შემთხვევაში თანამედროვე მილსადენებში, რაც მე მისწავლია, იქ იყენებენ ასეთი გუჭიქვია აპარატს, რომელსაც ერთ ბოლოში ჩაუშვებ და თავიდან ბოლომდე გიკეთებს სკანირებას, მას ის არ არის რადიოაქტიური, ასე რომ რაღაც ძალიან ну и звели методи არის და ვარნა მინდა კითხოთ უფრო რომ დავმიწდეთ ბოლო დღეებში საინფორმაციო საშუალებებში ძალიან ხშირი არის აი გაჩეხეს პარკი თბილისში გაჩეხეს რუსთავში გაჩეხეს ზუგდიდში გაჩეხეს არ ვიცი კიდე ესე ну იპოდრომი პარკად არის ხლება ალბათ მაგრამ პარკია ფუნქცია შეიძლება ბოლო ხანებში რაღაც ისეთი შტაბიშტილებაა რომ ვერჩით ბუნებას თითქოს თან ძალიან ცინიკურად გამოიყურება როდესაც ამ გაჩეხვას თუ ხიჭჭრას თუ როგორც არის სწორი ტერმინი აწარმოებენ ადამიანები რომლებიც გავამწვანონ ჩვენი ქალაქით რაღაც ამ დაგვარი წარწერით ხო, ეს ძალიან დიდი პრობლემა არის რეალურად იმდენად დიდი პრობლემა არის
ტური ამ შემთხვევაში აღმოჩნდა გამჭვირვალობა საქართველოს, რომელმაც შეისწავლა ის ჩანაცვლებული კიპარისების ოდენობა და ეს ცნობილი აფიორა, მოდით ასე დავარქვათ, გამოვიდა, თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ მერიის და შესაბამისად პროკურატურის ქმედებებიც არც თუ ისე ადეკვატური იყო იმის. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. ყოველთვის ჩვენ არ დაგვინახია ქმედითი ნაბიჯები. ძალიან პრობლემატური არის, იმიტომ რომ ქალაქი არ ექვემდებარება გარემოს ზემოქმედების შეფასების კანონს, არანაირად არ ექვემდებარება, ქალაქს არ აკავს გარემოს დაცვითი სამსახური, რომელიც არის გამწონების სამსახური, მაგრამ მე ვლაპარაკი, მაგრამ გარემოს დაცვითი სამსახური, რომელთანაც ვთქვათ, იგივე ვთქვათ, როდესაც შენდება, ვთქვათ, თქვენ რომ რუსთავიდან, არ ვიცი, რუსთავი მარნეულის გზის გაჭრა მოინდომოთ, ხომ? აუცილებლად თქვენ იძულებულები იქნებით გარემოს ზემოქმედების შეფასება ჩაატაროთ, რამდენი ხე მოიჭრება იმის საკომპენსაციო ღონისძიებები დაგეგმოთ. აქ რატომღაც უცებ შეცვალეს პროექტი იპოდრომთან და მოუჩეხეს ძალიან დიდი 500-მდე აბსოლუტურად საღი ხე და ამაზე, ნუ, არანაირი ზემოქმედების ძალა არ აქვს, იმიტომ რომ არც საკომპენსაციო. ეხლა იმ ადგილას, სადაც ხეები იყო, ეხლა გაივლის გზა, როგორც მე ვთქვი, და გამონაბულქი გაიზრდება. გამონაბულქი გაიზრდება. ჩვენ ისედაც ძალიან თბილისი ბოლო წლებში გადაიქცა მონსტრად, იმიტომ რომ არანაირი ურბანული დაგეგმარება ქალაქში არ ხდებოდა, ყველა სადაც უნდა იქაშენებდა ნაგებობებს, შესაბამისად ჩაიკეტა ქალაქი, სადაც არ არის, როგორც იძახიან გეოგრაფები, ის ადგილი, სადაც ქალაქი უნდა აშენებულიყო, თანამედროვე ქალაქზე ლაპარაკი. და ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს. სამწუხაროდ არ არსებობს ჰაერის ზუსტი მონიტორინგი, ანუ არსებობს მონიტორინგი, რომელიც დღეში სამჯერ ტარდება, მაგრამ ყველა ეს პარამეტრი არ აიღება, რაც უნდა იყოს აღებული, თუმცა ეს პარამეტრებიც ძალიან შემაშფოთებელია. მაგალითად, ტრის ნაწილაკების ოდენობა რამდენჯერმე უფრო მეტია, ვიდრე ეს უნდა იყოს ნორმაში, და ეს არის პერმანენტულად თბილისში უფრო მეტი, ეს არ არის ვთქვათ, რომ ნუ რაღაცა ერთ დღეს ეგვიპტიდან, ხო, ეგვიპტიდან დაუბერა რაღაცა ქარმა. არა, ეს ყოველთვის ასე არის. ძალიან დიდია გამონაბოლქვი. 2001 წელს იყო შესწავლილი, რამდენად შეესაბამებოდა აღმაშენებელზე ჰაერის მდგომარეობა ევროკავშირის სტანდარტებს, და ნუ ყველაფერი იყო 6-ჯერ, 7-ჯერ უფრო მაღალი, მათ შორის აზოტის გამონაბოლქვი, რა ქვია, ტყვიის შემცველობა, და პირდაპირ ეწერა, ვთქვათ, აი ამ კვლევაში ძალიან საინტერესო კვლევა იყო, მოდელირება ჰქონდა გათვლილი, რამდენი ადამიანი გარდაიცვლება, ვინც აღმაშენებელზე ცხოვრობს წელიწადში აი ამ ჰაერის მდგომარეობის გამო, და ჰქონდათ დაახლოებით ასე რომ 150 ადამიანი წელიწადში გამოიწვევს ამ 150 ადამიანის ნაადრევ სიკვდილს, და დაახლოებით 20,000-მდე იყო ნავადრადობები, რომ იქნება ბავშვთა რაოდენობა, რომელსაც ბრონქული ასტმა დაემართება. ანუ ბავშვები იყო განსაკუთრებით მგრძნობიარე ჯგუფად გამოყოფილი. ამის შემდეგ ქვეყანაში ჩვენ არ ქონია ასეთი, როგორ გითხრათ, სრული კვლევა, რომელიც დაფუძნებული იქნებოდა არა ჩვენ პარამეტრებს, რომელიც არის საბჭოთა კავშირის დრომდე და საბჭოთა კავშირის ასაც არაკმაყოფილებს, არამედ აი ევროკავშირის ნორმები ჩვენ ჰაერის მონიტორინგში არ იყო. ეხლა დადგეს ახალი სადგური, როგორც იქნა 3 წლის ლოდინის შემდეგ ჰოლანდიელებმა გვაჩუქეს, და ნუ ნახოთ, იქნება აი პერმანენტულ რეჟიმში, როცა იქნება ეს ჰაერის ხარისხი, იქნება ამან მაინც შეაწუხოს ჩვენი მთავრობა, რომ მათი შვილები სხვა ჰაერს არ სუნთქავენ. აი მე მარტო ერთი კითხვა მიჩნდება, როდესაც მიმტკიცებენ, რომ აი ეს ხეები იყო უვარგი, ისე რაღაცა კომუნიკაციას, თუმცა ამის დასაბუთებელს არასდროს, ნუ, გეუნება და მორჩა. ა მათი შვილები იგივე ჰაერს უმთქავენ. და ეს დაავადებების რიცხვი საკმაოდ იზრდება ქვეყანაში, და მათი შვილები ასევე არიან ყველაზე მგრძნობიარე, როგორ გითხრათ. ერთი კითხვა მაგდა ძალიან მოკლე, რამე დამაიმედებელი გითხარით ახლა. ხო. ძალიან დამა ერთ რამეს ვიტყვი, აი ერთ რამეს ვიტყვი, ჩვენ რატომაც ვცდილობთ, რომ ამ კაშხლებზეც გავამახვილოთ ყურადღება და ხეებზეც, ზღვის მოჭაზეც გვექნება კიდევ აქცია, და საერთოდ ახლა ვცდილობთ, რომ უფრო მეტი აქცია მოვაწყოთ, რომ მოსახლეობის ყურადღება მივიყროთ, არის ერთი დამამედებელი რამე, ვიცი მე, იქ სადაც მოსახლეობა აქტიურობს, იქ მთავრობა იძულებულია რაღაცა დათმობებზე წავიდეს, ამიტომ აი ყველაზე დამამედებელი იქნება ის, რომ
მოსახლეობა თვითონ ჩაერთოს, ჩვენ თბილისში ამას უკვე ვხედავთ. მოსახლეობა თუ ვთქვათ 2-3 წლის წინ ადამიანები არ წუხდნენ ხეების გაჩეხვაზე, არ წუხდნენ იმაზე, რა ხდებოდა ქალაქში. აი წელს მაგალითად მე შემიძლია ვთქვა, რომ ყოველ მეორე დღეს ვიღაცა მირეკავს და მეუბნება აი მიშველე რაღაცა. მე მართალია არ ვიცი როგორ უშველო. ეს სხვა საკითხია, მაგრამ ადამიანებმა რომ გამოიღვიძა أي أسرة زالياً دامائي متبلم يا سيمكو. زالياً دريمان لو بام توانى ألتيرناتيفاس خمسون إيلمان كوشلاز ده يكوشويستوماري ده قادات سميز بولونات لشي. كويل مكمل دبازك. أرستودي دخانية كارتول إنترنت سيف تشي ყველა მოქმედება საქართველოში დიდი ხნის ისტორია აქვს, თუმცა ბოლოდროინდელი ეკონომიკური გაჭირვებიდან გამომდინარე იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც მზად არიან გაჭირვებულ ადამიანებს უანგაროდ დაეხმარონ, არც ისე დიდია. სულ ცოტა ხნის წინ კითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ საქველმოქმედო ფონდი ბორანი დააფუძნა. ფონდის მუშაობის პრინციპი საკმაოდ ორიგინალურია. ნებისმიერ მსურველს შეუძლია ინფორმაცია საკუთარი საჭიროების შესახებ საგანგებო ვებგვერდზე გამოაქვეყნოს, გადაწყვეტილებას დაფინანსების შესახებ კი უშუალოდ ინტერნეტ რესურსის მომხმარებლები მიიღებენ. მატრიცაში ფონდ ბორანის დამფუძნებელი ლევან ღამბაშიძე და ნათია ჯიბლაძე. დამოუშვიდობისა, მადლობა მოგზაურობისთვის. ძალიან კარგი იდეა, როგორ დაიწყო, რატომ მოგივიდა საერთოდ თავში ეს ამბავი. თქვენ დასასწრებში ბრძანეთ ხო შესავალში, რომ არის ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანებისაც რაიმე საჭიროება გააჩნია საქართველოში და რეალურად ბევრად ნაკლები ადამიანებისაც დახმარება შეუძლია. ისაც დახმარება შეუძლია. ეგ არ ვიცი ცნობილში, ეგეც არის ხო, ანუ ჩვენი კულტურის ნაწილი არ ვიცი რა მომენტში მაგაზე ვიფიქრია, რომ ჩვენ ხშირად არის თუ რა ქვემოქმედება, როგორც ასე. რომ ჩვენ ვიცით რომ თქვა სხვადასხვა რაღაც უბედური შემთხვევების დროს, სტიქიების დროს ევროპელები, ამერიკელები, თქვა ცივილიზებული სამყაროს მოქალაქეები, ასე თქვა, ისინი იჩენენ ამ მოქალაქეობრივ აქტივობას და ქვემოქმედება არის მათი რაღაც მოვალეობა. ანუ თქვა ჰაიტიზე რო წავდობა იქნება თუ ქარიშხალი, ისინი რეკავენ, გადარიცხვენ ფულს და ასე შემდეგ. ჩვენთან ეს ჯერჯერობით არ იყო ასე, ყოველ შემთხვევაში არ შეიმჩნეოდა და მგონი ისტორიულად იყო ლევან არდაგეთანხმები, ჩვენ ჰქონდა რაღაც თვითგადარჩენა, ანუ თემი მაგას გულისხმობდა, რომ ყველა ერთს ეხმარება და ხა რამდენად კარგი იყო თემი და რამდენად ხო, ანუ თემი მცირე საზოგადოებაში კი ბატონო სოფლად გასაგებია, ეგ კულტურის საუბრობთ ვთქვათ მაღალი კულტურის დონეზე და შეიძლება ვთქვათ, რომ საუკუნის დასაწყისში ესეთი რამე იყო, რომ მთელი წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების აქტივობა მეტი აფეი არა თუ არა ეს ქვემოქმედება, ისინი თავის საკუთარ სახსრებს გასცემდნენ იმისთვის, რაც მიაჩნდათ, რომ მნიშვნელოვანი იყო, მათ შორის ხალხის დახმარება, ხო? შესაბამისად, მაგრამ ნუ წვეტა არის ფაქტია, ჩვენ ვთქვათ საბჭოთა კავშირი ერთი, როდესაც სხვა აკეთებდა ყოველთვის მოქალაქის მაგივრად რაღაცებს და მოქალაქი გადავიდა პასიურ პოზიციაში და ის ელოდებოდა ვთქვათ სხვადასხვა ინსტიტუციებისგან, ვთქვათ პარტიისგან, რომ ის მოგვარებდა ყველაფერს, შემდეგ ვთქვათ სამოქალაქო ომები, როდესაც უკვე მოქალაქე როგორც ასეთი ალბათ ძნელია ვისაუბროთ რაღაც პასუხისგებლობის სავსე მოქალაქზე და დღესდღეობით, თორსა უკვე სახელმწიფოს კონტურები იკვეთება და ნელ-ნელა ჩვენც როგორც მოქალაქეები ვყალიბდებით, ასე ვთქვათ, ჩვენ ჩათვალეთ საჭიროდ, რომ ქვემოქმედებაც გამხდარიყო ერთ-ერთი ღირებული. ნათე აღმოჩნდა, რომ არის ჩვენში ეს, მე შევედი თქვენ მოგვიგულზე დღეს ვათვალიერები და საკმაოდ ბევრი კონტრიბუტორი ხარ. დიახ, საბედნიერად აღმოჩნდა, რომ ეს რეალურია, ჩვენი პროექტი განხორციელებადია. 5 თვეა თებერვალში დაფუძნდით ჩვენ, თებერვლის შემდეგ გვარსებობთ და 17000 ლარამდე გვაქვს უკვე თანხა გადმორიცხული და რეგისტრირებული ყავს 55 თუ არ ვცდები მებორნე და აქტიურად ჩაერთვენ ჩვენი ჩვენ და არ ველოდებოდით ამ ხელ აქტიურობას და აქტიურად ჩაერთნენ ჩვენი ნაცნობები, მეგობრები და ზოგადად საზოგადოება ამ საქველმოქმედო საქმეში. განსაკუთრებული რეკლამა არ აქვს, როგორც მომხდები, ანუ რაღაც ადამიანები ერთმანეთზე უბნებიან, უბრალოდ ამ რესურსის გარშემო მიშიშებს. დიახ, ჩვენ ინფორმაციას გავრცელებ ვებგვერდის საშუალებით, გვაქვს ვებგვერდი და Facebook სოციალურ ქსელებში ხდება ინფორმაციის გაშუქება ჩვენი ვებგვერდის და საქმიანობის შესახებ. კარგი, მოდი ვიკითხავ, რატომ ბორანი, საიდან წამოვიდა სახელი? ეს თვითონ იმ ფუნქციიდან გამომდინარე, რასაც ჩვენი საქონგუთო ფონდი ასრულებს. ანუ ჩვენ თვითონ არა ვართ ესეთი მილიონერი პიროვნები, რომლებიც თვითონ გავცემთ და ავარქმევთ მაშინ ღამბაშიძე, ჯიბლაძე და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ შუამავალი იმ ადამიანებს შორის, ვისაც რაიმე სჭირდებათ და იმ ადამიანებს შორის, ვისაც დახმარება სურს. ჩვენ ვსაუბრობთ, რომ არის თუ არა ეგეთი ხალხი, აღმოაჩინეთ, რომ არის და ძალიან მიხარია თვითონაც, რომ უხარიათ, იმიტომ რომ ეს ბორანი გახდა მათთვის საშუალება, რომ გახდნენ ის, რაც უნდოდათ. როგორ მუშაობს სისტემა? ნათია ლევან, რომელიმე აღვიხსენოთ, ძალიან ბევრ ადამიანს სჭირდება და
დახმარება როგორც თუ როგორ გამოიყენოს ეს რუსულს რა არის პრინციპი მისი მუშაობა ესე იგი ჩვენ ვებგვერდზე ვანთავსებთ ინფორმაციას ვთქვათ ადამიანს აქვს საჭიროება მოვიყვან მაგალითს სიტყვაზე მაცივარი ვთქვათ არა აქვს ოჯახში ჩვენთან მოდის ინფორმაცია ამის შესახებ მივდის ჩვენი ჯგუფი მივდივართ გადასამოწმებლად ვამოწებთ ამ ინფორმაციას ვიღებთ ფოტოსურათებს და ვანთავსებთ შემდეგ ვებგვერდზე ვავრცელებთ ამ ინფორმაციას Facebook სოციალური ქსელების მეშვეობით ვებგვერდზე იდება და შემდეგ ვისაც აქვს სურვილი შეუძლია შევიდეს ამოირჩეს რამოდენიმე პროექტი დევს არჩევნის საშუალება აქვს ფილანტროპს და შეუძლია თავისთვის სასურველი თანხა თანხაში არ არის შეზღუდული ერთი ლარიდან დაწყებული არ ვიცი რამდენი სურვილი ექნება შეუძლია გადაურიცხოს და დაეხმაროს ამ კონკრეტულ ადამიანს არსებობს თორე კრიტერიუმები იმ ადამიანების შესარჩევად ვისაც დახმარება ესაჭიროება ან დახმარებას ითხოვს ხო აი ეს არის ჩვენთვის ანუ ეხა ყალიბდები 5 თვეა ჩვენ სხვა მოლოდინები ქონდა ან პირობითაც რო თქვა მე რომ მოგწეროთ რომ მინდა მქონდეს არ ვიცი თქვით აა რაღაც ნუ მაკინტოში აი ჭირო სამწუხარო არ მე ეს უფრონება ან ჩვენ განსხვავებით ერთმანეთისგან ან ჩვენ გვაქვს 500 ლარიანი ლიმიტი პირველ რიგში მაკინტოში არ მოგივათ 500 ლარად შესაბამისად ავტომატურად თქვენ ვარ ამოვარდეს და ანუ 500 ლარიანი ლიმიტი არის იმიტომ ჩვენ გვიდოდა რომ ამ წელს ბევრი პროექტი გაგვეკეთებინა და არ ყოფილიყო თქვა რამოდენიმე ძირადღირებული გაჩერებული თუმცა უკვე გვაქვს ესეთი პროექტები გამონაკლის სახით რომელმაც გადააჭერა ესეც გზადაგზა შევიტანეთ სრულება როცა ნახეთ 13 სულიანი ოჯახი და ერთი ნივთი შეგვეძლოს საწოლი გვეყი და გადავწყვიტეთ რომ თუ სულადობა აღემატება 6 ოჯახს, იმიტომ იმ შემთხვევაში ეს ერთი საწოლი ორსართულიანი არაფერი შეიძლება გამოდგება, ძალიან ცოტა იყო და ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ 6 სულს თუ აღემატება ბენეფიციატ რაოდენობა ზდით 1000 ლარამდე მაგ შემთხვევაში. და ნუ ეს 500 ლარი. აკლაპარაკი არის ძირითადად რასაც მე გადავხედე თქვენ პროექტებში, მაინც რაღაც საოჯახო ნივთების მოთხოვნებიდან გამომდინარე, მაგრამ ეს უნდა იყოს ის რაც ადამიანს შეუცვლის საცხოვრებელ პირობას, რა, ანუ ჩვენ გაუმჯობესებს, ხო, ჩვენ ვერ ფინანსებს და ეს ჩვენი გადაწყვეტილება არის იყოს თქვა კუნალობა, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, ეს არის გარანტირებული და ასე შემდეგ, ნუ თქვა ხარჯვად რაღაცეებს, როგორც არის შეშა, საკვები და ასე შემდეგ, ამასაც ჩვენ ვერ ავეთ, ჩვენ ხო სწავლა და ამიტომ ჩვენ გადაწყვეტეთ ეს იყოს ერთი ნივთი, რაც ადამიანს სჭირდება და ის რომ ექნება, მის ცხოვრება იქნება უკეთესი და ჩვენ ეს გვაძლევს იმის, ანუ შედეგი არის მარტივად დანახვადი იმ ადამიანებისთვისაც, ვინც თქვა ეხმარება. ამ შემთხვევაში თქვენ როგორც მებორნეები, უნდა ესე თქვა უბრალოდ გამტარები ხართ, რამე ასე მოხდები ნებისმიერი ადამიანი. ანუ თქვენ უბრალოდ ტვირთავთ იმ ადამიანის თქვა მოთხოვნას თქვენ ინტერნეტ საიტზე და უკვე უშუალოდ მე შემიძლია ავირჩიო ვის განახმარო იმ ჩამონათვალინა, ხო, რაღაც კრიტერიუმები აქვს არის, დადგენილი პირველ უფრო ამას ჭირდება, უფრო იმას ჭირდება? ანუ ხო, ეს არის ერთ-ერთი განმასხვავებელი, ან ძალიან ბევრი გვაქვს სხვა საკომუნიკაციო ფონდებისგან განმასხვავებელი, მაგრამ ერთ-ერთი არის სწორედ ეს, რომ ჩვენ არ თავაზობთ მომხმარებელს, თქვათ სიას, რომ თქვენ ჩვენ მოგვეცით ფული და ჩვენ მე გადავწყვეტ პრიორიტეტების მიხედვით, ჩვენ ჩვენი სია გვაქვს და იმის მიხედვით დავაფინანსებ ნებისმიერ ყველა გადაწყვეტილება. ერთადერთი რაც მომხმარებელმა არ იცის, არის თქვათ ტელეფონის ნომერი იმ ადამიანის, სხვა ყველა ინფორმაცია არის გამოქვეყნებული იმ ვინც გადაიწყოს ფულს ჩვენი მომხმარებელი, ზუსტად იცის ის ლარი რო იქ გადაიწყოს თავის პროექტში, იმიტომ რომ აისახება მომენტალურად ის გადაიწყო რომ მოხდა და მისია და როგორც კი პროექტი სრულდება, ჩვენ ვთქვათ რიგის მიხედვით კი არა, როგორც კი ვთქვათ ეს პროექტი დასრულდა, შეგროვებულ თანხას ამ პროექტისთვის ვიღებ და მიგვაქვს ზუსტად ამას. ამიტომ ჩვენ არა ჩვენ გადაწყვეტილებებს არ ვიღებთ, არც ვთქვათ ვის უნდა დავეხმაროთ, არც ვთქვათ რამდენს დავეხმართ და რითი, იმიტომ თვითონ ოჯახი გვეუბნება რა საჭიროება და რა კონკრეტული პრობლემის გადაწყვეტა შეგვიძლია ჩვენ. ნათია, თქვენ თუ იღებთ გასამრჯელოს ამ ტიპის მომსახურებას? არა, ჩვენ გასამრჯელოს არ არის. ჩვენ აბსოლუტურად. არა, ჩვენ აბსოლუტურად. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ არ იქნებოდა ოსტოში ამ ეტაპზე სწორი, ვთქვათ, მოგვეთხოვა ადამიანებისგან ისეთი რაღაცა. ნუ ხო, მაგრამ რაღაცა მომსახურებას უწევთ მაინც რომას და ამიტომ დამაინტერესა. ხო, შომა არის და მაგრამ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ, ვიღაც უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში ეს ჩვენი ის ყოლა ქვია ნება და აუცილებლად ეს უნდა გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა ლეონ ნათე, წარმოთებას გისურვებ, წარმოთებას უსურვებ ყველა იმ ადამიანს, ვინც ხო ჩემოდის თქვენ საიტზე. ვეცდები რომ ეს რაღაცნაირად დაგეხმაროთ ერთ-ერთი თქვენი როგორ ფილანთროპი ვახთე, არა ფილანთროპი ძალიან დიდი სიყვარულით მეუბნები. გაგვიხარდება თუ შემოგვერთდებით და შემოგვემატება ერთ მეუბნებს. ძალიან დიდი მადლობა, უბრალოდ ვიტყვი რომ ნებისმიერს ვისაც გაგიჩნდათ სურვილი დაეხმაროთ იმ ადამიანებს ვისაც თავისუფლად ახალგაზრდები ეხმარებიან, უნდა შეხვიდეთ ვებგვერდზე borani.org ხო, ბორანი ის ინგლისური ასოების, მაგრამ ქართულად ჩაოლებია. და მადრესის ბოლო რუბრიკაში სიტყვა, რომელიც დღევანდელ გადაცემას
უხდება წარმატება. დადებითი სიტყვაა და იშვიათი ადამიანი, ვისაც წარმატების მიღწევა არ სურს, ნებისმიერ წარმოწყებაში. ამ თვალსაზრისით წარმატება გარკვეულწილად იმედსაც უკავშირდება, თუკი წარმატების იმედი არ გაქვს, დაწყებაც არ მის. თუმცა ადამიანების განსხვავებულობიდან გამომდინარე წარმატება ყველას სხვადასხვანაირად ისმის. როგორც დღევანდელი გადაცემიდანაც გამოჩნდა, ზოგისთვის წარმატება ბაჩუახალა ეს რეფორმებთან ასოცირდება. ზოგისთვის კი სურვილად თავის ნაკლებად წარმატებულ თანამოქალაქეებს დაეხმაროს. ინდივიდუალური ამბავია. დასულ ბოლოს შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე, მისამართებზე, რომელსაც ამ წუთებში ეკრანებზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე, მადრესაში. ნახვამდის.